დღეს დავხატავთ ესეთ ანგელოს ოქროსფერი თმები, ბრონზე აქვს თმაში შერეული და ბზინავს. დანარჩენს ვხატავ გუაშის აღებავით. თავიდან დავხატავ აი ეგ ანგელოს და უკან უკვე ფონს დავხატავ საღებავებით. ესეთი ფორმა მიხნება. ისე. ქეთინება ესეთი. კაბა. ვიწრო მხრები. ხელები. ვიდეო გამიწყდა, ამიტომ გავაგრძელებ აი ფეხის დახატვიდან. უკან მექნება ესეთი ქვთები. ამ დანარჩენს უკვე დავხატავ საღებავებით. გავაფერადებ ფონს. ახლა გადავალ ანგელოზის გაფერადებაზე. დავიწყე პირველ რიგში ფრთებით. დავხატავ ესე მოცისფერო ტონში. Thank you.
და ბოლო ეტაპი, რასაც გამოვიყენებ, ქმებში შეურევ ოქროსფერს. ძალიან ლამაზად იბზინებს. შემიძლია ცოტა ფრთებშიც ესე შევურიო ეს.